გორებო არხის გამწერებო, კაი ხალხო. იარაღი მაქვს. მოდი ჯერ ვთქვათ, რომ კიდევ გავამდიდროთ ქართული YouTube-ი ერთი იარაღით. ეს არის სავაჟი, ამერიკული იარაღია. აი ესეთი. მოკლედ სავაჟი მე მაქვს ჩაწერილი. ჯერ კალიბს ვიტყვი. ვემერი აქვს აი ესეთი კალიბრი. ან 22 5.6 ის არის, რა ქვია. თვითონ კალიბრი. ქვია ვემერი. იგივე როგორც ჩვეულებრივი გეკოს ტყვია კალიბრი, ნუ ვინც ვერ ერკვევა რა. უბრალოდ გაცილებით გრძელია. ტყვიები აქვს ორნაირი წაბტყელებულთავიანი და ექსპანსიური. მოდი ახლა ამას მე აქ ჩავალაგებ ჯიბეში. თვითონ იარაღზე ვილაპარაკოთ. სავაჟ 93.